Christus admirțmena a gădam tăcuite. Dacă Christus admirțmena aris didi saidum lui. Cine drum putam să Iesu Christe gmerți găutchilde tăm tăcmenas. Îmi tot rest tăcmena gvezle va rogort săciucari, rogort zgveni, arvici trato. Tu da carge vegari povi. Talion beuri şemtrevar o sădamene am tăcmenas cargaus. An tăcmena ise caninde baromas vegar Paul obsa cutar tăvș. Vera pes vegar izau. Vera pers. Tăcșarial de bim tămșu. Schoreba jojo xetat gada gecțe. Da amas esiseti iseti sashineli moulena ro aman aritsis eriskatsi da sasuleuropiri sasuleuropis sa chelebas daemartos. Nakhedi Judas ra daemarta. Judas sanam Khristastan iqo, sanam mis madlis kvesh iqo, sanam misi zalit sasauleps axtenda. Igi mis shinaganat savse iqo, miuxedavat imisa ro mas sori sartsmnoeba ar khonda. Da rogorts ki es dakarga, nakhet rad rato moikla tavi Judam, rato. Ეს უბრალოდ სინდისის ქეჯინა კი არ იყო. მისთვის ჯოჯოხეთად იქცა, სიცოცხლე იქცა ჯოჯოხეთად. იმიტომ რომ ეს როცა ადამიანი ქრისტესადმი წმენას იღებს, თუნდაც ბოლომდე ვერ აცნობიერებდეს რა არის ეს ის შინაგანად იუსება და კიდევ ვიმეორებ მას წინა გემოსხილოა აქ მიღმიერი ცხოვრებისა. სასუფევლისა, სამოთხისა, რომელიც თავად განკაცებული ღმერთი იესო ქრისტეა და თუ ის დაკარგა ჯოჯოხეთში აღმოჩნდება მომენტალურად ის თითელი მისი არსება გაწნეხილი ამასოფლის სული და თუ ეს ძალიან ძლიერად დაემართა მას იგი სასოწარკვეთილებაში ვარდება ან თავს იკლავს ან სმას იწყებს ან უზნეო ცხოვრებას გარყვნილ ცხოვრებას ეძლევა ან საერთოდ პიტაპერ დემონსემ მსგავსება და ღვთისგმობი ხდება დორბლიანი ღვთისგმობი ხდება ესეთი მაგალითები არსებობს როგორ წარსულში ისე თანამედროვე ეკლესიაში ამიტომ ჩვენი ბრძოლის საგანი, ჩვენი ღვაწლის საგანი უნდა იყოს ის, რომ ჩვენ გაუფრთხილდეთ ამ წმენას და ის, რომ წმენა მოგესა, საერთოდ არ არის ეს საკმარისი. წმენა რომ მოგესა, ამას ჭირდება, როგორც აი პეტრე მოციქული გახსოვს, როგორ გვეუბნება, რომ აი ამ წმენას ქრისტე რო ღმერთი, აი ეს უცნაური, ალოგიკური სისულელეც და უგუნურებას რო ადამიანია ქრისტე დადის და უცებ პროს და ღვინოს იღებ და ხორცი და სისხლი ამბობ და ესე 2000 წელს წინ ცხოვრობდა და ღმერთია ამბობ და გესმის ეს საცტური და სისულელე როგორც პავლე მოციქული ამბობს თავის ეპისტოლეში და უცებ შენ პავლესთან ერთად გჯერა გწამს რომ იესო ქრისტე ღმერთია და მისი ინტელექტუალური დაჯერება შეუძლებელია შინაგანად ხდება რაღაცნაირად ამას ჭირდება გაფრთხილება როგორც ანთებულ სანთელს პეტრე მოციქული ესე გვასწავლის სანთელი მთებარე ანუ ჩვენს გულში ანთებული სანთელია ეს და სანთელს ხო გაფრთხილება უნდა პატარა ორპირი ქარი და ჩაქრება და აი ამ სანთელს გაფრთხილება უნდა პეტრე მოციქული ამბობს და გაფრთხილება მორთხილება რომ ეს გაძლიერდეს სანამ არ ვიხილავთ აღმომავალ სისკრის ვარსკვლავს, რომელსაც მამები სხვადასხვანაირად გამარტავენ, ზოგი მამა ამბობს, რომ ეს არის მზე, რომელიც გამთენისას მზე ხო ვარსკვლავია და ამოდის და ამობწყინდება. და მთელ ჩვენ შინაგან სამყაროს სანამ არ გაანათებს, როცა უკვე ასე ვთქვა, სანამ ხორჩი ვართ ეს არასოდეს არ იქნება, მაგრამ მოდი ასე ვთქვა, წინსრებით, რომ აი სანამ განხთობილი არ იქნები, სანამ განხთობის პროცესი არ მდგრადი არ იქნება შენში. მანამდე ძალიან გასაფრთხილებელი რომ ყოველ წუთ შეიძლება ეს დავკარგო.